ჩვენი განცხადებით საქართველოს ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირები ჩართული არიან კორუფციაში და ბევრი მათგანის ფინანსური მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში. კერძოდ, ტელეეთერში გაკეთებული განცხადების დროს და ასევე გაზეთ რეზონანსისათვის 2007 წლის 27 სექტემბერს მიცემულ ინტერვიუში თქვენ დაასახელეთ შინაგან საქმეთა მინისტრი ივანე მერაბიშვილი და საქართველოს პარლამენტის წევრი გიგა ბოკერია. ასევე განაცხადეთ, რომ ფლობთ ბევრ სხვა საინტერესო მამხილებელ მასალას. თხოვთ დაჩვენოთ გამოძიებას, რა ინფორმაციას ფლობ აღნიშნულ პირებთან და საქართველოს ხელისუფლების სხვა მაღალი თანამდებობის პირებთან დაკავშირებით და რას გულისხმობთ სხვა მამხილებელ მასალაში. ასევე ხომ არ ფლობთ რაიმე სახის მტკიცებულებებს ჩვენს მიერ მოყვანილ ფაქტების დასადასტურებლად? მსგავს ინფორმაციას არ ფლობ. შესაბამისად ჩვენთვის ცნობია აღნიშნული პირების ფინანსური მდგომარეობის ინფორმაცია. ჩვენი განცხადების თანახმად, თავდაცვის ამჟამინდელმა მინისტრმა დავით კეზერაშვილმა 2006 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების წინ თანამდებობრივი მდგომარეობის, კერძოდ ფინანსური პოლიციის უფროსად მუშაობის პერიოდში თანამდებობრივი მდგომარეობის გამოყენებით გამოზარდა სხვადასხვა მეწარმეებს 4 მილიონ დოლარამდე თანხები, რომლებიც მართველი პარტიის მიერ გამოყენებული იქნა საარჩევნო მიზნებისთვის. თხოვთ მის ეს გამოძიება სრული ინფორმაცია, რომელიც ამ ფაქტთან დაკავშირებით თქვენთვის ცნობილია და ასევე მივითითოთ ხომ არ ფლობთ რაიმე სახის მტკიცებულებებს ამ ფაქტების დასადასტურებლად? ასეთ მტკიცებულებებს არ ფლობ. და შესაბამისად ვერ დაგიდასტურებთ აღნიშნულ ინფორმაციას. ვერ დაგიდასტურებთ აღნიშნულ ინფორმაციის სიუსტეს, ისტორიას. ჩვენ განაცხადებით, რომ საზღვარგარეთ ყოფნის პერიოდში არაერთგზის დაგიკავშირდნენ და გირჩიეს არ დაბრუნებულიყავით საქართველოში, რამე თუ დაბრუნების შემთხვევაში მოხდებოდა თქვენი დაპატიმრება. თხოვთ დაჩვენოთ გამოძიებას, ვისგან იღებდით აღნიშნულ ზარებს, რამდენჯერ და დააზუსტეთ მათი შინაარსი. ასეთ ზარების ავტორთა ვინაობა არ მახსენდება, მაგრამ ნამდვილად მახსოვს, რომ ეს პირები არ გახლავან სახელმწიფო სტრუქტურებში მომუშავე ადამიანებში. შესაბამისად, ეს შეიძლება მათი მონაგონიც იყოს. ბატონო? ეს შეიძლება მათი მიერ მონაგონიც იყოს. ქვენს მიერ გამოძიებისათვის მიცემული ჩვენებებიდან, ანუ დღეს მიერ მიცემული ჩვენებიდან ირკვევა, რომ ქვენს მიერ გაცხადებულ სხვადასხვა მამხილებელ ფაქტებს არადასტურებთ იმ მიზეზით, რომ ისინი არ შეესაბამება სინამდვილეს. თხოვთ გამოძიებას განმარტოთ, ვით იყო გამოწვეული ქვენს მიერ გაკეთებული განცხადებები. ასეთი განცხადებები გამოწვეული იყო პოლიტიკური დივიდენდების მისაღებად და ჩემპიონების ხელსაყრელ პოლიტიკურ მდგომარეობის ჩასაყენებლად. პერიოდულად მე მქონდა შეხვედრები როგორც თბილისში, ასევე საზღვარგარეთ პატრი პატარგაჩვილთან და მის ლიკვიდაციასთან გაკეთებული განცხადება ასევე გამპირონებული იყო
მოტივით რომ მას მასაც მიიღო პოლიტიკური დივიდენდები რაც იმავდროულად ნიშნავდა ჩემ პოლიტიკური საქმიანობისათვის მისი ტელეკომპანიის მხარდაჭერას. მასთან შეხვედრების დროს მე მას პერიოდულად ვაცნობდი ჩემს გეგმებს ჩემ პოლიტიკური საქმიანობის შესახებ. საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 304 მუხლის შესაბამისად თქვენ გაგაცნობთ აღნიშნულ პირს, რომელზედაც მოხდა თქვენი ჩვენების ჩაწერა, ასევე გაიცნობთ თქვენი დაკითხვის ოქს, ის შემდეგაც თქვენ შეგიძლიათ დაადასტუროთ მასში არსებული დიალოგი. თხოვთ განმარტოთ გამოძიებას, როგორ და რა ვითარებაში მოახდინეთ დიმიტრი ქიტოშვილის მეშვეობით ჯემალ სვანიძისგან შეფესე ჯეოსების 2.5%-იანი წილის თქვენს მეგობარ გურამ გოგუაზე გადაფორმება. ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ სვანიძე ფლობდა ჯეოსების 2.5%-იან წილს. განზრახული ჰქონდა რა ამ წილის დაუფლება დიმიტრი ქიტოშვილს. ველაპარაკე შეხვედროდა სვანიძეს და მოეთხოვა მისგან მისი კუთვნილი წელის ჩვენთვის გადმოპოვება. ნომინალური ღირებულება 250.000 დოლარად. წინააღმდეგ შემთხვევაში შეუთვალეთ მას, რომ შეექმნებოდა პრობლემები. ამიტომ მას ეს წელი თავის დროზე შეძენილი ჰქონდა არამარტო ზომიერად. მისი გამოშკარების შიშით სვანიძემ ჩვენს მეგობარ გურამ გოგუაზე გადააფორმა აღნიშნული წელი, რაშიც დიმიტრი ქიტოშვილის მეშვეობით გადაბდილი იქნა 250.000 ამერიკული დოლარი. მიუხედავად იმისა, რომ ეს წელი გაფორმებული იყო გოგუაზე, რეალურად იგი და ქიტოშვილს გადაწყვეტა. რაც შეეხება დანარჩენ ბრალდებებს, ვაღიარებ ნაწილობრივ მხოლოდ გულგრილობას, კერძოდ იმას, რომ ჩემთან დაქვემდებარებული სამსახურების საქმიანობა შესაძლოა არ გაუწიე ჯეროვანი კონტროლი, რაც თანამდებობრივად მიმართებოდა. შესაბამისად შესაძლოა ამით ამოიხადებოდეს ჩემი მხრიდან სამსახურების გულგრილობის ფაქტი. დასულ რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ ირაკლი ოქრუაშვილმა უარი თქვა, რომ მისი ინტერესები დაიცვან ადვოკატებმა ეკა ბესელიამ, ტარიელ ჩოჩიშვილმა და ლილი გელაშვილმა. ოქრუაშვილი მოითხოვს, რომ მისი ინტერესების დაცვა გააგრძელოს ადვოკატმა გივი პაპუაშვილმა. რამდენიმე წუთის წინ კი სახალხო დამცველის წარმომადგენელმა გიგა გიორგაძემ ჯერ კიდევ მეშვიდე საპყრობილეში მყოფი თავდაცვის ყოფილი მინისტრი მოინახულა. გიორგაძის განცხადებით ოქრუაშვილი თავს კარგად გრძნობს და ადვოკატებთან შეხვედრას საპყრობილის დატოვების შემდეგ გეგმავს. საინფორმაციო საშუალებებით გავრცელდა, რომ ადვოკატებს, ქაბოტონ ეკა ბესელიას და დანარჩენ ადვოკატებს შეექმნათ აფხოლება ბატონ ირაკლი ოქრუაშვილთან შეხვედრის. ბუნებრივია, ჩვენ დავინტერესდით ამ კუთხით, რომ არ ქონდა დასვის უფლების ხელყოფას ადგილი. გამოცხადით ადგილზე, პირადად შევხვდი ბატონ ირაკლი ოქრუაშვილს, რომელმაც თავი შეიკავა ჩვენთან საუბრისას და იმ კითხვაზე, ჰქონდა თუ არა უარი ნათქვამი აღნიშნულ ადვოკატებზე, ვან თავი შეიკავა ამ კითხვაზე პასუხის გაცემისაგან. ირაკლი ოქრუაშვილის მოძრაობა ერთიანი საქართველოსთვის წევრი და ადვოკატი ეკა ბესელი აცხადებს, რომ ირაკლი ოქრუაშვილის დაკითხვა უკანონოდ ადვოკატის დასწრების გარეშე გაიმართა, რაც იმას ნიშნავს, რომ პატიმარზეს ზეწოლა განხორციელდა. ბესელიამ არიცოდა იმის შესახებ, რომ უნდა მომხდარიყო ოქრუაშვილის დაკითხვა. მომხდარის შესახებ მან შემთხვევით ჟურნალისტებისგან შეიტყო. ეკა ბესელიამ მეშვიდე საპყრობილეში შესვლა დღეს ვერ მოახერხა და ტერიტორია უკვე დატოვა.
მეც გავიგე ტელეფონით, იმიტომ რომ სხვა სასამართლოს ხდომაზები მყოფებოდი. არავითარი საგამოძიებო მოქმედების და დაკითხვის თაობაზე ჩვენთვის არ უცნობებია გამოძიებას პროკურატურას. დაკითხვა უნდა მომხდარიყო ქრუაშვილის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი მონაწილეობით. რატო მოხდა მისი დაკითხვა ჩვენი მონაწილეობის გარეშე? რატო არცერთ ჩვენთანგანს არ დაუკავშირდა პროკურატურა? ჩვენ ამას აღვიქვამთ, რასაკურველია მასზე ზეწოლის განხორციელების ფაქტი. წინამდებარე შემთხვევაში უნდა აღიხსნას პროკურატურამ, რატომ არ შეგვატყობინეს ჩვენ ამის თაობაზე?